Karim, that we saw it have the sober stress about to miss American good Heshim. What about Gamma Hulden, Archena Bismart was then dug up Shabu Gamuts or Obsess, I'm sure Shahodra, but to miss Mets near a Biscuitolis Park, Lepshimo, it's up. Where only Tutmetaber was tied, almost organized the best American style shows of Shahodis Tasa, Susim Sagan, the project of his presentation at Moizro, Roblevitz Helium the Shades was, Narchena Bismart with Gam Jobesabas Kalkeps at the Regionipsh. Საგრანტო კონკურსი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ამ სფეროში, რომ სამოქალაქო საზოგადოება აქტიურად ჩაერთოს და არა მარტო სამოქალაქო საზოგადოება. ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ნარჩენებთან დაკავშირებით არსებობს, ეს არის არალეგალური, არალიცენზირებული 20 ჰექტარამდე ტერიტორია, რომელიც განთავსებულია ადლიაში. საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენს როგორც მისი სანიტარული მდგომარეობა, ასევე სხვა ტექნიკური მხარებიც, იგივე აქ არის ნაჟური წყლები, იგივე აქ არის ეს ნარჩენების შეუკავებლობა, სადაც შეიძლება ნებისმიერი პიროტყვი ან ნებისმიერი ცხოველი შევიდეს და ესე ვთქვათ უკეთ აინფიცირების წყაროს წარმოადგენს.